ჰუჰ, ბევრი საქმე გავაკეთე, ახლა ერთი მივიდე რა გააკეთა, ჯერ კლასი გააკეთა თუ არა. და ხვალ უნდა წავიდე გასაუბრებაზე რა. ერთი ვნახოთ ჯერ კლასი. მოიცადე ეს მანქანა ასე ჩავაყენოთ. გადმოვიდე. სალამი და და ეს რა არის ბიჭო? კი, რა თქმა უნდა ბიჭო. ეს რა მანქანაა? რა საიდან როგორ მოხვდი ასეთი ბიჭო? რა ლამაზია. 800 როკეტ. ძალიან მაგარი მანქანაა. ჯიგარი ხარ რა. აჰა შენ ეს. 100,000. იმსახურებ ძმა რა, ძალიან მაგარი მანქანა გამიკეთე. მოიცადე ერთი ვნახო სალონი რა კარგი სალონი აქვს ბიჭო. გავია ამას შეხედეთ ბიჭო. რა სალონი აქვს რა. ძალიან მაგარია, ჯიგარი ხარ, მოიცადე. თან რა სწრაფია ბიჭო. უჰუ, რა მაგარია. წავედით ერთი. ჩავაყენო და მერე უნდა წავიდე ერთი გასაუბრებაზე. გათინო ცოტა. ძალიან მაგარი მანქანაა. საღო ძმა რა, ძალიან მაგარი მანქანაა მადლობა დიდი ძმა. ბიჭო, მე უნდა წავიდე ახლა გასაუბრებაზე და შენ რამე უნდა გააკეთო? ხო, ზეთი აქვს გასაცლელი, შემოსაცლელი მაგას რა და გაცვალე რა ზეთი. გამოუცვალე. ხო, შეცვალე. წავედი მაშინ მე გასაუბრებაზე და რო დავბრუნდები, მე რამე რესტორანში წავიდეთ რა, გინდა? წავედი ერთი. გასაუბრებაზე რა. ძალიან მაგარი მანქანა გააკეთა რა, სწრაფია ძალიან. სწრაფია თან. ტაკ. ერთ გასაუბრებაზე მივდივარ ახლა მეგობრებო და რომ მივალ დაგიბრუნდებით. მოკლედ მიდივარ რა. მიდივარ და იმედია აქ იქნება. მოკლედ მივედი მეგობრებო. გასაუბრებაზე. აი ისიც. მოსრიალდა. შემდეგ ვუთხრა ერთი დათას რომ ბორბლები იმას ქნას რა. აი ისიც დრაგსტერა. მოკლედ ასეთი შემოთავაზება მაქვს ძმაო. მოკლედ ძმა, ასეთი შემოთავაზება მაქვს. შენ თუ გამიკეთებ დრაგსტერ მანქნებს, შენ რო ნახავ მანქნებს და აწყობ დრაგსტერად, მაშინ ფულს გადაგიხდი, მე გამიკეთებ მაგ მანქნებს და გავყიდი მე მაგ მანქნებს. მითხარი იმ ადამიანებს, ვისაც დრაგსტერი მანქნები სჭირდება და იმას მივყიდი. გაწყობს? ფული კი რაც შეეხება მანქანას, ვნახოთ მანქანას როგორ მანქნებს გააკეთებ და გადაგიხდი. კაი, მაშინ მე წავედი და შევხვდებით მალე. შენ რამდენი გრჩება? მანქანა თუ ფული? ფულს ახლა შენ რომ როგორ მანქანას გამიკეთებ, მაგას შეეხება. ანუ შენ რომ მაგალითად ამაზე კარგი მანქანა გამიკეთო მაგალითზე, გადაგიხდი 100,000 დოლარს. ანუ მანქანა როგორც იქნება, ისეთ იმდენ ფულს გაგიკეთებ და გადაგიხდი. მიხვდი? კაი, წავედი ახლა მე მეჩქარება და შევხვდებით რა მალე. ხვალამდე იყოს გაკეთებული დრაგსტერი მანქანა. შევხვდებით ხვალ. დახვამდის. რა არის? გისმენ? რავი რა. როგორი შენ რა მანქანებით გყავს? ყველაზე კარგი მანქანებიდან ააშენე დრაგსტერი რა. გააკეთე და მოხვდე რა, გელოდები ხვალამდე. დავაი, წავედი. მეჩქარება ახლა რა ცოტა. მოკლედ ვიღაცა მირეკავს რა. ალო, გისმენ? შენ ხარ დრაგსტერა? რამე მანქანა ნახე? კარგი მოვალ მაშინ ლოკაცია ჩამიგდე და ავარჩიოთ რა, რამე მანქანა. კაი. ნახე უკვე მანქანა? კარგი. მოვალ მაშინ. ჩააგდო ლოკაცია. ბაზრობაზეო. წავედით. ცოტა ნელა ვიაროთ ერთი. ბაზრობაზე ცოტა პოლიციაც არის რა. აქ შევიდეთ. აგერ იცით ის. აგერ იცით ის. მოდი. გადმოვიდე ერთი. ეს მანქანაა? რავი, კაი მანქანა. მაცადე მოტორი ახადეთ. ხო, ცოტა დალეწილია, კი. ამას მე გავაკეთებინებ იმას, დათას და შენ მოტორი ჩასვი რა. რავი, ხო, კაია რა გამოდგება და ეს. შენ წამოიყვანე ახლა ჩემ სახელოსნოში. გეტყვი სად არის. გამომყევი რა, კაროჩე. ერთი სიტყვით. გადახდა ვარა მაგარი მოტორი აქვს. ხო, გადაურიცხავ, TBC უნდა თუ საქართველო? საქართველო, კაი. გადაურიცხე უკვე? ხო, 45,000 გადაურიცხე ზუსტად. გადაურიცხე და წავედით რა. წამოდი წამოიყვანე თან. გამომყევი. მოვედით აბა, მოვიდა მგონი. მოდის, აქ თუ არის დათა ერთი. მგონი გასულია, არ არის რა. ხო, მოვა მერე ცოტა ხანში რა, გააკეთებს. გააკეთებს და რავი, შემდეგ ვიდეოში უკვე ავაწყობთ დრაგსტერად. მოკლედ ეს იყო მეგობრებო ჩვენი ვიდეო და ნახვამდის რა, გამოიწერეთ აუცილებლად და დაალაიქეთ ვიდეო. და ხო, ნაწილებსაც ვიყიდით ხვალე და გავაკეთებთ მანქანას დრაგსტერად. აბა ნახვამდის.